ფეხბურთი ასოცირდება ჩემთვის ერთ-ერთ ყველაზე მომგებიან ბიზნესთან, ცხოვრების სტილთან, ბავშვობასთან, უბანთან, ჩემ კლასელებთან და რა ვიცი, ასე შემდეგ, საძოვართან, იმიტომ რომ საძოვარზე ასე. მე რა იცი, ყაზბეგელი ადამიანი ვარ და საძოვრები მელანდება. პირველად როგორ დავიწყე ფეხბურთს ყურება, ალბათ უნდა თქვა, ხომ თავიდან ძალიან პატარაობიდან კალათბურთს უყურებდი, იმიტომ რომ ჩემი ოჯახი კალათბურთის დიდი თაყვანისმცემელია, მაგრამ ჩემი კლასელების გამო ტყუპები ხორგუაშვილები იყვნენ ჩემი კლასელები, ამიტომ ფინეთში თამაშობენ. იმათ ხათრით დავიწყე ფეხბურთის ყურება და აი პირველ ჩემპიონატს 1994 წელს რო ვუყურე, ვიხვდი რომ სტოიჩკოვი, ლაუდრუპი, ჩემო ბატონო, რომარიო და ასე შემდეგ იყო ძალიან მაგარი ხალხი. დაიწყო იქიდან და აგერ რამდენი წელია უკვე გულშემატკივრო ბრაზილიას, ბარსელონას და არსენალს. ბარსელონას რო გულშემატკივრო, ალბათ ამას მიხვდით, რომელიც სპეციალურად არ ჩამეციო, როდესაც დაემთხვა ჩვენ იმას ინტერვიუს. ხო, ბრაზილიას რატო გულშემატკივრო და იმიტომ რომ ყველაზე ლამაზ ფეხბურთს თამაშობდნენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ალბათ ჩემ ბავშვურ წარმოდგენაში ის რომ მოიგეს ჩემპიონატი ძალიან მეტად მაგრად მომეწონა და რაღაცნაირად ლიდერად გამოვარჩიე და დავიწყე აქედან გულშემატკივრობა. ნუ ამის გარდაც ახლა თუ შევადარებთ როგორ რა ფეხბურთელები ყავს ბრაზილიას და ვინ ყავს ხვებს, მიხვდებით რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი გუნდია. დიდი იმედი მაქვს რომ წლევანდელი ჩავარდნა დუნგას მოშორებით მორჩება და ოლიმპიადას მოიგებ. ბარსელონაზეც იგივე შემიძლია თქვა, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ბრაზილიელი ლიდერები უკლებლივ ყველა გამოდიოდნენ ბარსელონაში: რომარიო, რონალდო, რონალდინიო, რივალდო, ნეიმარი და ასე შემდეგ. კარგად გრძელდება მე მგონი. ქართულ ფეხბურთს გულშემატკივრო ფეხბურთს ძალიან ლაიტად, იმიტომ რომ საშუალება არ არის რომ უგულშემატკივრო რაღაც მაღალ დონეზე. შიდა ჩემპიონატებზე იშვიათად დავდივარ, როცა ჩემი მეგობრების გუნდები თამაშობენ, გიორგი განუგრავას მოვიკითხავ აქედან. და სანაკრებო დონეზეც არც ერთ თამაში შეიძლება ითქვას რომ არ გამომიტოვია თითქმის. მაგრამ როგორც გითხარით, ესეთი ღრმად ბალეშიკობის საშუალება არ გვეძლევა, რადგან ჩვენი ნაკრები და კლუბები დიდ წარმატებას ვერასოდეს ვერ აღწევენ, აგერ უკვე რამდენი ხანია და ესე იმედით ცოცხლობთ. Thank you.